საღამო მშვიდობის ჩემო თბილებო და ტკბილებო. როგორ ხართ? ყველა ერთიანად იქიდანაც, იქიდანაც, რა ვიცი. ბიჭებო, გოგოებო, ქალებო, კაცებო, რა ვიცი. ბავშვებო. ჰაით. რა ფერ ხართ? ცხელა მაგრა ხარ ხო დღეს, გუში რა კარგი იყო. კარგი ტემპერატურა იყო. მაგრამ დღეს ცხელა. თავი რა გახათა აქ? არა უშავს გქონდეს. მაგრა დაცხა. გავიგუდე, აღარ შემიძლია. რა გავაკეთო სიცხეში? გლახა ნელა დედა. გაგენასკვა ფეხი. იმე რა მწარია ბარკალში განასკე. ადე იქი გიორგი. მინდა გამერო. გაგიარა? ო. დღეს მაგრა დაგვცხა. ხოლაქაობა მინდა დავალაგო. რა ვიცი თუ არა გავიგუდე. მერე გადავივლებ წყარს რომ მოვრჩები. რა ქვია? აი რა ქვია სიცხეს. მერე გადავივლებ წყარს. ეხლა? ჰა? ეხლა? დღეს ხო გადავივლე და. აი დაწოლისა შეიძლება გადავივლო კიდე. ნახავთ. ხო შენ გადაივლე. ხოლმე ვინ დამანავინე? ყოველ დღე ივანს, მაგრამ მაინც დღეს რაღაცა ვერ დაიბანა. დღეს მთელი დღე მოყერყიტებულია რაღაცნაირად სიცხისგან. თუ ბრუნდი დედა ეს სახეზე, რატო გაქვს ეს საქერცლილი? არ ვიცი. პირი უნდა დაიბანო დედი და გაგეცლება ეს საქერცლილი. რაღაცა დამატენიანებელი გინდა. ლოყაზე, აი მეებზე, აი აქ ან კანის ექიმი. რო რატო გიშურება ეგ? ადრე დიათეზი გქონდა შენ გიორგი და იგივე დაგიტოვა, ეგრე გიქეცლებოდა სულ გაგიწითლდებოდა ის და ფტოლოკორტი იყო ადრე მაზი. იყო? ფტოლოკორტ. ფ? ფტოლოკორტ. როდინდელი არის ბავშვობიდან მახსოვს. არა მომოვარდა თავიდან, როგორ მოხდა. რავი, ეხლა აღარ არის. დიათეზი იყო, დიათეზი ქვია რაღაცა კანის იმას, აი სახეზე. სხვაგან არსად არის, აი უწითლდებოდა ეს სახე ესე და მერე აი ეკერცლებოდა. და ექიმა გამოგვიწერა სახის მასთან ვიყავით. მერე კი აღარ აქონდა, მაგრამ მერე და მას ვაყენებიებდი, წაუსვამდი რომ იმას ვქნიდი ყოველ საღამოზე და აულაგდა. ფტოლოკორტ, რა მაგარი მაზი იყო, იცი? ორი წასმა აი ერთი წასმა ერთხელ რო წაუსვი, უკვე შედეგი მიცა, მეორეთაც რო წაუსვი უკვე, მერე თლა გადაიწმენდა, მერე კიდე რო უსვამდი თანდათან ისე კარგი მაგარი მაზი იყო, რომ რა ვიცი. აი ამ ხელა წუპიკში იყო მეტი კი არა გიორგი. და ღირდა ძვირი ღირდა ისე სხვათა შორის არ იყო ისე. რა ქენდე დაგცხა. საღამოა უკვე და აღარ შემიძლია ისე. მოიხსენ დედი, მოიხსენ. მომეც ჯიჯავიდო ჯიბეში. აი მე დედა თან ეს მეორეზე მქონდა გაკეთებული და ბარემ გიორგი მე რო გავართ. გიორგი სანამ ატვირს და ბარემ ჩამოგბანდი. ხო. აი მე მეორეზე მქონია გაკეთებული თუ მესამეზე და აუ. მთელი დღე არ გიჭერს და მთელი დღე. მთელი დღე არ მიჭერს, მთელი დღე ხო გაკეთებული მაქვს. საღამოც მოვა და უკვე მოჭერა და ეს ხელი მოიბოჭება. რაღაცნაირად მოჭერას იწყებს. კი. გრეიც. მე წყარს გაუთვო გიორგის და ის ნაკერი. ყოველ საღამოზე ჩამოიბანს ხოლმე. თორე ოფლისგან იმაშვება. უჩვახებს. და მერე ამოიცვი შორტიკი და უშავს. სხვა ძველი შორტიკი. და ისე იწექი და მერე დაწოლისა დაწექის. კარგი? ხო ჯობია დე. რომ უფრო ახლა იქით რო იყავი გაგრილდება ისა. აღარ მოგეკავება. თუ დაწოლისას გირჩევ. არა, მეკავება უკვე და. ხო, გაგიკეთებ. აღარ მომეკავება მე. გაგიკეთებ. ვაიმე რა მაგრა მოგმოჭერილი. ამაში უკან დაბლა უფრო ეფხანება უკვე ნელ-ნელა ივსება. ნელ-ნელა ისიც ამოდის. დრო სჭირდება. უნდა აბა გიორგი პატარა ის ხო არ არის. შეკაცო ხორცსა მოვსება არ უნდა. რა სიძახოდი ისა მაქვს ჭაო, ესე თქო ექიმ. მე ჭარიო ეს ის ჭრილობა კი არა ჭარიო. ეგრე გითხრა. თქვა თვითონ. თუ შენ გითხრა დე. იქ ლაპარაკობდა. ჭარიო რა სიმაღლე. ძვალთან იყო აი ამ ხელაზე დაშორებული ხარ. წარმოგიდგენია კუდუსუნი რამ სიმაღლეზეა და ძვალი იყო აი ასეღა იყო ძვალთან აი მისული. აი ცოტაღა იყო რა, ცოტაღა აკრდა. ხო, აი ასე კი. კიდე რომ დამეგვიანებინა, მივიდოდა. ალბათ მივიდოდა. კი. კიდე პუტკუნა რო იყავი, იმან არ გაუშვა კიდე. იმან კიდე ძლიერად არ გაუშვა ძალიან. ხო, თორე გამختარი რო ყოფილიყავი უცბად წავიდოდა რიკინით. რო არ იმას მექნა გამეკეთებინა, წავიდოდა. კი. წავიდოდა მაგარად ამერხეოდა ხალხს რომ მერე. თურმე იცი რა საშვება, მე იქ მითხრეს იმაზე რა ქვია, საავადმყოფოში რომ შემიყვანეს ოპერაციაზე, რომ არ გაიკეთო ესაო. ჩირქი რო არის. შეიძლება მთელ ძვალს მოედოს. ხო, კი. ძვალს და ძვალი დაშალოს. კი. ჩირქმა. კიდე კაი გარეთ გამოდიოდა, თუ არა? არა, იმ პერიოდში რო აღარ გამოდიოდა, მე მეგონა აღარა აქვს ბავშვად. რა შარშან საერთოდ არ გამსკდა რა. არა. შარშან არ გამსკდა რა, ისე გავატარე შარშანდელი ისა. მაგრამ წელი მტკიოდა ხოლმე ძალიან საშილად. უფრო ხო? ხო, უფრო მტკიოდა. ხო, როცა რაღაცა. ხო, რაღაცა. ხო, მართლა წელის ტკივილები მაქვს ისევე იმან. გამოწერმა რო გაიკეთა ოპერაცია და წელის ტკივილი იმიტომ გაქვს, ეგ მეც მაქვს ხოლმე. ხშირად არ მაქვს ოღონდ წელის ტკივილი უმნიშვნელოდ მეც ტკივა ხოლმე, რომ ეგ იმის გამო რა ქვია, ანესთეზიის გამო. ანესთეზია მიცის. აი სადაც ანესთეზია გაკეთებული. გარეთ თუ? ჰა? გარეთ დავდივარო? არა, ეგრე ჯერ არ შეიძლება ჩემთვის. არ ჩემთვის არ შეიძლება ყოველ დღე. უნდა მივწვე. დღეს ხშირად რო არის ჯეკი, უფრო კარგად იყავი დედი. ხშირად უნდა ჯდები რა, ნელ-ნელა მიაჩვიე რა. გუშინ ამეტანი იჯექი გიორგი. შენ ეგრე ის არ შეიძლება ჯერ. ორი თვეა მეტი ხო არა გასული. ორი თვეა ხო? ორი თვე გავიდა. ორი თვე არაფერი არ არის გიორგი. ორი თვე კი არა, მე ერთი წელი ხო უყურებდი. ვერაფერს ვერ ვაკეთებდი ისე ძლიერად. წელიწადი ამასაც სჭირდება. კი, უნდა. დაჟე ორი წელიც რო იმას აქნა, არ უნდა დაიტვირთო. დაჟე ორი წელიც შეიძლება. წელიწადი. და მე რო გადამეღლება რა ოპერაციები, რომ დავიღლები მტკივა. მე მაგრადაც რა. რა გუშველება სიცხეში. ახალ. ნეტა თქვენთან ასე ცხელა. ხო მოკვდები აღარა მაქვს თავი. ცხელა და ცხელა რა, გვიშვილება რო ცხელა. ხო მართლა კითხის მავალი წაიყვანეთ ეკლესიაშიო და არ წაგვიყვანია. არა, უნდა წავიყვანოთ ხალხო. წასაყვანი ყავს. ვერ აი, ვეღარ მოახერხეთ. ბოდიში. ეკლესიაში მამულს რო წავიყვანთ, ცურად იმასაც გადავიღებთ, მაგრამ როგორ მივიყვანთ და რანაირად მივიყვანთ თუ არ გვიცა. დაიწვევა კაცი ისე ცხელა. აი ოთახში ჩუქი აღარ არის. მაგრა დამცხა. ვეღარ ავლაპარაკობ ისე დამცხა. სახლშიც აღარ არის სიგრილე რა. ღამეც აი საღამოზეც რაღაცა ცოტა საღამოზე ხო უნდა იყოს აი ცოტა გაგრილება ან ცოტა ნიავი ისავი რაღაც საღამოზეც ის არის ცხელა. პირიქით უფრო ცხელა. ხო. ლობი ვარ და მიმჟავდეს. პირიქით უფრო ცხელა რა. სასწაული გრასაშნელი სიცხე. ჰაერი არ არის. არაფერი არ არის. ხარ გაგუდვილი. ლიბრეში სიგრილეა. ცივა ლიბრეში კი არა გრილა. რო შეხვალ და რო გამოხვან იქიდან რა ცხელი ცხელი ჰაერიო, როგორც კარეს გაღებ გეცემაც ის არა ქვია. უგარი ცხელი. ცხელი ჰაერი. რაზე დამირიგე შურსა ხო რაზე ვკითხე წეღან? არა მე ისე გითხარი მე მგონი სადახარ ამდენი. და ამდენი ხანი ახალი გადასული იყავი. მალა. არ ვიყავი გადასული გადმოვედი უკან. ახალი გამოსული ვიყავი მაღაზიიდან, ჩამოცელილი ახალი. სად გადმოვედი? სადანა იყავი? სად იყავი უბრალოდ? იქ სარაკინოს უახლოვდება. აა. მე თითქოს გაწელა მომივიდა. თითქოს შორი მეთვიდა გაგვიანდა. რა გამოგვიანდა ახალი გასული ვიყავი სახლიდან დედა. და მოვზნა ახალი წამოსული. ავიღე პური, გადავიხადე და წამოვედი. შეკაცო არ დამერეკა, არ შეიძლებოდა. რაზე დამერიგე, აი რა გინდოდა ვერ გავიგე. ვერ მოვიდოდი სახლში. რა საჭიროა? მეთქი რამე უნდოდა აზიაში. რა უნდა მიდოდეს კაცო? ეს დამცხა. არა უბრალოდ იცი. რა ცოტა რო შეგვენდება ასე მგონი ესა დადივეთი და რომ ხელობ თვარია მოდის და ინახე. რომ ხელობ თვარია მოდის აი. სადაა თვარი? აი იქან აი ჩვენების კუხნასთან. აგე? არ ჩანს მე ვერ ვხედავ. ჯერ არ არის ბოლომდე მოსული. არ ჩანს რაც ბოლომდე არც ნახევარი. ჩემთან არ ჩანს, ჩემთან ჩანს. მოდის ნენელი. წითელი ფერია, ხო? ხო, რავი, ხო. წითელი თვარეობა. რაღაცა დღესასწაულია დღეს ხალხო ეკლესიური. რა მგონია? კი, რაღაცა თქვა ჩვენ აი. გილოცავთ. გილოცავთ, ოღონდ რას გილოცავთ არ ვიცი. რაღაცა თქვა და რა თქვა აღარ ვიცი, არ მომისმენია. დღესასწაულიაო და რისი დღესასწაულია ნამდვილად ვერ იატყვეთ. გილოცავთ. ჩემო თბილება და ტკბილება. გილოცავთ, მაგრამ რას გილოცავთ, ხალხო არ ვიცით. მისი ძალი და მადლი გფარავდეთ. თქვენ დაგვიწერეთ, აბა ხალხო რა დღესასწაულია დღეს. არ ვიცი. კარგად იყავით, მაგრად იყავით და რა. აუ! რა ქენი? ფეხი მიარტყი. ოხ, გიორგი რა. ვაიმე რა მაგრად ცხელა. სიკვდილის მეტი არაფერი გინდა ისიც ცხელა. ესე იგი ლიბრესთან შესასვლელში ხო ის ყავისფერი რაღაცა გაქუცული ძაღლი რო არის. გაშხლა რთულია ხოლმე იმაში გვეცვერაული ნორმალურად. რა უნდა ძაღლს იმასთან მარკეტთან გაცვო? დაცვა. იმან უნდა დაიცვას. ჰა? მაკეტთასაცავია ის უბედური იმან უნდა დაიცვას. ძლივ დადის ისა აქ რა ქვია. ბებერია გონი. მილასლასებულია კაჭამუნ მაინც. ცუდვა. ცუდვა. არა ჭიმავია. წეღარ ვიღაცა კატი ჩემოდიოდა მაღაზიაში. მე? იცი ისინი რო არიან რა ქვია, ბრიტანული კატები. იმით. მე? რა უთხრეს? არ შეიძლება ქალბატონმა მანქანაში დატოვეთო. არ შეიძლება შეყვანა შიგნით. ახუტებული ყავდა და მოყავდა. ჩანთა მაინც ქონოდა. არა, მაინც არ შეიგებოდი. არა თუნდოდა რომ წამოიყვან სახლში ვერ გადარჩებოდა. მივიდოდა წამში. საყვარელი კი იყო გუთხრა. ვი კატები ბოთები არიან. ბოთე კატები არიან. ხო, წყნარები. მო. მიუ. მეტი არაფერი იცი. მიუ. და ისა, ასეთი თვალები რო იყურებიან ხოლმე. ვაიმე კატები როგორ მიყვარს იცი ხარ ხო? ქალებს რო ესე დაკაჩავენ, აი. აი რო დაკაჩავენ და საყვარელ სახეს რომ მიიღებენ, ვითომ ისინი არიან რა ქვია. ვაიმე რო შემოაღო კარები რა იქნება. შემოაღე, მაგრამ არ შემოგვიდეს რაღაცა. აქ ჩავთავ შუქს და რაც ხარ გვესტუმროს. ვაიმე გავიგუდე შვილო. ცოტა ჰაერი შემოვიდეს. თორე მოვუკვდი. აი, რა ვარცულა სიკვდილი ისე მოვკვდი ახლა. ე ჩემი ჩუსტების ფორმა აქვს შეცვლილი რა, არის მანქანა ფორმას თუ რა. მანქანაში არ გამიგეცი. აბა. მზე ძლივ ჩავიცვი აღარა. სანამ გასწორდება. ასე არის, ხო, ასე არის და თან პატარავდება. რატო შვება? მე რა ვიცი, არ ვიცი. მე ჩაიცვი. ახლა კარგად არა. ახლაც არა მაქვს ისე კარგად. ძლივ დამაქვს. ძლივ გადმოვიტანე იქიდან. რო იმას კი გაფართოვდება. აი თვალი ახლა დავინახე. ერთი არის აკვანწული. ერთი არის უფრო, ის ერთი გასწორდა. ეს გასწორდა თითქოს და ის არის რაღაცა რა. ასე. აი ახლა თვალი დავინახე. აი კარებში. მე კარების იმაზე დავინახე. შუშაზე იქ ვერ ვხედავ. გარეთ იქ არავინ არ არის. ჰა? არავინ არ არის გარეთ, ბები შენ საწავიდა. შევიდოდა. შენ რომ წავიდა სადმე გაისეი. სადა? აი იქით გარეთ რა ვიცი. იქით აქეთ რა ვიცი. ვაიმე რა მაგრა ცხელი. ვაიმე ამაღამ გათენებისა. აი აქ რაღაცა უნდა დავიშველო და დავიდო ამაზე თუ არ მომეგლიჯა კისერი ღამე. ასე არ დამჩა ანყელიდან კისერი, ასე თუ მოვედიხარ ხოლმე. გვერდზე. აა ოკეი. მეჭიმება ხოლმე კანი. ნუ შვები, რას მოშვები რა გინდა? რატო ქენი მერი? რო ახვალებ კანი მეჭიმერე. ისე რომ მაყენებდი მაშინ ოპერაცია რომ მქონდა ძლივსო დგებოდი. მერე? ვაი ვაი, როგორ მტკიოდა. ვაი უისიჯაღოდი შენ და. შენ ხო? ვაი. მე კი ჩემით ვდგებოდი, მაგრამ ვაიმე დგომას. ვაიმე რო ვდგებოდი ფეხზე რო ვიყავი, მაინც მაშინ დამაცემინებდა ხოლმე. ისეთი გლახა არის. ყოველ დღეს არ ეცხია ხალხო. ეს ხო არის სავსე. იქაც არის კიდია. აი იქაც კიდია. ერთი მაიკაღა დარჩა იქ. გარეთაც კიდია. აი ეს საფენები და საფარებლები იმისი რა ქვია, სავარძლების. ხო იბან, მეტყობა ოფლი შვება თუ რა შვება ვერ ვიცი. რას? იმას გიო, ისვრება მალე. რა? ზამთარში ასე კი არ ისვრება. ადიელები და ისინი. ეგენი ხო? ახლა რამდენი პეპლე რა კი არა და პეპელა მოვიდა იმასთან შუქთან. ის არის კიდე. ყოველ წუთში აქ აბლაბუდება მომაძულა თავი. სახლში კიდე. რა უნდა გაგაცილოთ? ის არის ხო, ახალი გაკეთებულია გიორგის ოპერაცია, 2 დღის წინ გამოვედით. 2 დღის გამოსული ვართ, ხო? დაწოლილია და ავიხედე ზე. ობობა კუთხეში ასე დაფრაფული. კუთხეში კი არ იყო. ჩემ თავზე იდგა დაუშველებელი ობობა, ჩამოვიდა ასე. და ამიხედე, ვაიმე თქო, ისეთი წამოხდი ხალხნო. სულ დაიწყო. ისე დამავიწყდა ოპერაცია რომ მქონდა გაკეთებული. კი გავიფიქრე, ვაიმე ახლა ისენი თუ გამეხსნა. და თუ იმას აქ რა უკვე კიდე გასაკერი გავხდი თქვა. მაგრამ გადავრჩი გახსნას. ისეთი წამოვარდა ხო? მე მეგონა რა დაემართა თქვა. ხალხო დღეს მოგიყვეთ კიდე რა დამემართა. გზაში მივდივარ. რო წავედი იქით. შენ მოსახვეჭი მიუხვიე იქით. უკვე კარგად გაცდი, ჯაგებთან მივედი. შემომახტა კალია. დიდი მწვანე კალიები რო არ იყო მე, ეს უფრო დიდია. შემომახტა ხალხნო კალია. მივდივარ. არ ვერც დავინახე, მე რა ვიცი, მუსიკაში გართული ვარ. ვერც დავინახე და ჩავედი ბოლოში და დავიხედე აქ, უბრალოდ ხელი ჩავიკიდე, რაღაც გამოძრავდა, თითქოს აქ რაღაცა გამოძრავდა. შემეეჭო რაღაცა ისინი, აქვე ამაში, ამ ადგილას იდგა პიტარი, აქ, ბროშკასავით, ამაში. რაღაცა ისინი ხო აქ? ხო. რა ქვია? ჭყალები. ჭყალები ვით აქ რაღაცა, შემეჭოსავით, ხო? დავიხედე, ვაიმე თქო, იმხელა ვიკივლე, ხალხო, იმხელა ვიკივლე. მე რა ქენი? მე რა ვქენი, მე არაფერი გამიკეთებია, იმხელა ვიკივლე, იმ კალიამ გაიგო და თავისით გადახტა. თავისით გადამახტა. უღო წინ კი არ გადახტა. უკან გადამახტა. ხალხო პანიკური შიში მაგ კალიების. ერთხელ ხალხო აქ ის არის, რა ქვია, ლებები გავიტანე. ამ სეტკები ხო არის აქა. რა თქმა უნდა, იცით, ჩემო თვილებო და ტკივილებო. ხო და ასე ლებები დავფინე და ის არის, რა ქვია. ახლა უნდა დამებერტყადე ჩემი და ჩემი ქმარი და მამა ჩემი ქვევით იყვნენ ჩასულები იქ. იმაში რა ქვია. აი ქვემოთ სასაღორესთან. გონი ღორი ყავდა, ხო, ღორი ყავდა. იქ იყვნენ ჩასულები და რა სახედა, ავიღე ეს საბერძნე ჩემი ორსულად ვყავი გიოზე და დეჩემი მეუბნება დაანები თავი არ დაბერტყო, მე დავბერტყავ. მეთქი ახლა სანამ დეჩემი ამოვა, ვიმარიაჟებ გავბერტყავ გავასუფთავ. ზუსტად ხალხო ვაიმე მიბჭურავს. რა ვიცი მე, ზუსტად იმ ფორმის გველი, იმ ის რაც ის იყო ლების პირი, ზუსტად იმ ფერის იყო ის პატრონო, ვერ დავინახე. ასე ზემოდან იწვა. ლები ხო ასე იყო გადმოფენილი და ეს ზედაპირზე ხო იყო ესე სწორი. ზედაპირზე სეტკაზე რო იყო, რაც იყო დადებული იმაზე იწვებოდა. ასე. აიღე დავარტყე საბერტყელა და სულ რო წამოხყო თავი. ესე გიზადა. რავი რამ იქნა, რო გადავხტი იქით. ავტეხე კივინი მიშველეთ. მეთქი. მერე ის არის რა ქვია, მიშველეთ მეთქი ხო ვთქვი. მერე ის იმას ვქენ რა ქვია, ამოცინდნენ მოდიან, იმათ ეგონა რაღაცა დაემართაო, რა ან მოუვიდაო. დაეცა რაღაცა. ხო. ან დაეწყო. ხო. ის არის, მოდიან და ვეღარ მოდიან, იმითი რა ქვია, გამოეძალა მოვიდნენ და რა სახედავ და იქიდან ყვილი ვარ, გველი მეთქი ყვილი ვარ. მერე ის გველი ჩავიდა იქ, ჩასრია და აქ ბალახი კი არ იყო გიორგი. აბა. სულ გაფწკიალებული იყო ეს ტერიტორია. უ მე სად მამა ჩასვიდა? ჩემი თიბავდა. სად ჩავიდა? აი იმ სეტყის იქით ჩავიდა. მერე მამა ჩემი აი ესე დეეხვია და გაჩერდა იქ. მამა ჩემი ელო ვითო? გადავიდა. აი ელოდებოდა? მამა ჩემს ისინი იცვა ვალინკები რა ვი რატო მე მგონი საყურეს ახვეტავდნენ თუ რაღაცა რა ვიცი და გადავიდა მამა ჩემი. და ის არის რა ქვია. ფიწმით. გონი არა, საყურეში კი არ იყვნენ. გონი იმაშვებოდნენ გიორგი, რწყავდნენ, არხის წყალი მოგვდიოდა მაშინ. რაღაცა გვითესა იქ და იმას რწყავდნენ გონი. სიმინდ თუ რაღაცას, ხო? და ის არის. ეგრე იმას ხნა მამა ჩემი ებრძოლება, რომ ის არის გაიყვანა და ბოლო-ბოლო მერე ფიწალზე ასე რაღაცნაირად ამოუყარა ასე ფიწალი და კი არ ჩამოაგა, ესე ჩამოკიდა. ჩამოეკიდებოდა. გაიყვანა გარეთ და გარეთ მოკლა. და იმას ქნა ბენზინი დაასხა. როგორც მამა ჩემს ესე ებრძოდა და ვალინკებზე ვარდებოდა. მერე ეს რო დაწვა ხალხო, როგორ ხტუნაობდა, ვაიმე ცეცხლი რო იყო. სულ აერში ხტოდა. სიმწრისგან ალბათ. ტკიოდა რა თქმა უნდა. უფ, მე ვთხარაზე მოკალი მეთქი და გენებებიათ. რა დამენებებიაო კაცო, უშველებელი იყო გიორგი. რა ხელა იქნებოდა დაახლოებით? რა დიდი იყო, ლამისა ლების სიგრძე იყო რა. რა იყო ამნაირი? გრძელი იყო ძალიან. რა არის გველი იყო თუ ანაკონდა? მსხვილი თან, ცოტა აი კარგა მსხვილი ამ სიცხე იქნებოდა აი. რა იყო რა ვიცი მე. ეგ ლახა შხამიანი ეგ შხამიანი იქნებოდა. რაღაცა შხამიანი გველიაო მამა ჩემო. ეგ შხამიანი იქნებოდა ის არის, იმიტომ რომ აუ შხამო გველები მსხვილები არიან, მსხვილები არ არიან. რაღაცა მსხვილი იყო რა ვიცი მე ვაიმე. ის მერე ილები ზერავა დავწვებოდი დავთაქეთ ილები დავწვი. ე ხალხნო, ხო საშინლად ვერ ვიტან, არ მიყვარს. რო შემხვდება, ვერ ვიტან კი არა, იცი რა მაქვს? ვერ ვიტან საერთოდ არაფერს მიშლის მე რო დადის, მაგრამ ზოგი რო იმას ისაშვება. ჰა? რაღაცა არასასიამოვნო ისე დაინახე შემოვიდნენ ტარაკნები. ტარაკანა ის არ არის, ეს ფაროსინაა თუ რა არის ესა? ფაროსანაა, ხო? რა დაბზუილდება ხოლმე ეს ოხერი ესა. და ხურო. თუ გააგდე ის არ დავეცეს, რა უნდა გადაახურო, გააგდე და ვიყურე მერე. აჰა, ფრინდა ისევე დამეცა ხო მითხარი. ვერტალიოტი ვით არ დაფრინავს. სად არის? წავიდა, სადღა არის, აღარ არის. ესეთი მეჯახარ ხელი გამანგრია, კაცო, მოტეხა. ხელი მომტეხა იქ. თან როგორ ბზულის. თუ ფრთებს აქვს ეგეთი ხა. ხო, ვერტალიოტს გონი ვერტალიოტი. ხო, ეს გეგონება ვერტფრენი მოდის. ვერტფრენს რო ხმა აქვს და ისეა. ხო და რას ვამბობ? ხო საშინლად ვერ ვიტან. და რა რო შემხვდება არასასიამოვნო ის მე მართება ხოლმე რა ქვია. რაღაცნაირად შეგრძნება, ხო? ხო. მაგრამ ზოგი რო იძახის დახოცეთ მოკალით, რომ დავინახავ მოკლავ. მე მოკლის სურვილი არ გამჩენია მე არასოდეს. იმიტომ რომ ის წავა თავის ადგილზე თუ არ იმას იზავ რა ქვია. დაუშავებ რა. თუ არ დაუშავებ. ლებს ის დავარტყი რა ქვია თორე რა. შენ იმიტომ რო დაარტყი, კუძე მოხვდა ეგა და არ იმიტომ მოხვდა არა. რო ინერცია რო ხო ქნა ლებმა. ვიბრაცია იგრძნო იმან. რომ დამარტყაო იმან იფიქრა რომ მე მიტყამსო. ხო და მაგიტო იმას აქენე წამოგიხდა. ხო და უი მე ფას დაკმენის ისინიც რა ქვია შემთხვევები მაგიტომ არის ხოლმე რომ ცდილობენ დაიჭირონ შიშველი ხელებით, ცდილობენ რომ მოკლან და მაგიტო იმას შენ არ აინტერესებ. ის თავის ადგილზე წავა. ჩვენ კი გვეშინია. ჩვენ გვეშინია, მაგრამ იმას უფრო ჩვენი ეშინია. სიცოცხლის უფლება, რა თქმა უნდა, მასაც აქვს. ყველაფერს აქვს სიცოცხლე. აი. ოღონდ ეს გაქრებოდეს აქედან არ მინდა მეტი არაფერი. ვერტოლიოტივით არ დადის. მარტო იქ ფაროსანი კი არა, რამდენი რაღაც არის შემოსული. ეხლა ეს ისე დაფრინოს, მე უნდა დავეცეს ისე. გადი. გადი. ვერ გავაგდი. არ წავიდე, აი სად არის, აი? დაიც არ გავტევი დედა. მოდი ეს ჩავაქოთ. ცოტა ხანი. ვაიმე დედა. რა სიზამს? მოგავიდეს. ჰა? ვერ გავაქვთ სიბნელეში. აქეთ წამოვიდა სადღაც. ჩობნელდით. ხო, ვერ გავაგდე და იყოს მოკვდება ამა. რანაირად მოკვდება? კვდება. სახლში. ო, ყველა? ო. ნელა რო არის. ვერ გავაგდე და რა უკვე. რა თვითონ ხასხუნე ვერტოლიოტი. ვერტოლიოტის რო ხმა აქვს ხალხნო, რომ დაიქოქება ხოლმე, ზუსტად ეგ არის. ესე რო აქვს. და ფრთებსაც ისე ამოძრავებს, ისე სწრაფად რომ რა ვიცი. ფრთები გამოცემს ალბათ. ალბათ. თუ ბზუის ეგრე თუ რა შვება რა ვიცი ვერ გავიგე. რა არის შემოიჩვენენ ფაროს? თხილია იმას აღარ არჩე. ისე ადრეც იყვნენ ეს ფაროსნები, ესეთები, მაგრამ არ ჭამდნენ. მყრალა ხილს კი არა და აი თვალი დავინახე ახლა იქით. მყრალა ხილი კი არა და რა ქვია მაგას? მყრალი ისა. ცუანაჭი ეს ეძახოდა. ხო. ხილი რა შუაში იყო, მწერი არის გონი, თუ რეებში გადის, რა ვიცი ვერ გავიგე. მწერია, მაგრამ რა არის? ხოჭოებში გადის თუ მწერებში გადის ვერ გავიგე. ხო და ისე ერთი რო კმენ არ იცი. როგორ არ იცი? რა იცი? როგორ არ იცის, ალბათ იცის, აბა რა. ასეთი ისინი აქ. კვილები ვთ. წინ. მიჯანო კვილობა. იმდენად ძლიერი ყბები აქვს რაღაცნაირი. ასეთი ყბები აქვს. იმდენად ძლიერი ყბები აქვს, თხილს რო იმას იზარ დააჯდებ, გატეხავს და შიგნით ჩადის. უყურე, შავი როგორ დეედო იმას. რა ქვია? თვალს. ღრუბელი? ჰა? რაღაცა ადევ. ღრუბელი, აი ეტობა. არ არის გირგირაზე გავაღე ქვეყანი რამე შემოუშვია. რა რამდენი რაღაცა დაფრინავს იქ. ქვეყანა რაღაცა შემოუშვია ახლა. აუ აუ აუ. ნელადე. უი ეს ხელი მტკივა ისევე მაინც რა ჯანდაბა არის, გამიების არ მტკივდება. ეს ხელი გირგირნი ის რო გიგიკეთა მაშინ იმიტომ მტკივა ეტყობა. არა მგონია. ეტყობა ის არის დედა ხო? თითები რა შუაშია მერე. თითებთან მიდის ეს ძარღვი, აბა სად მიდის? არა მგონია. ის არა იმის გამო არ მტკივა. სად არის ფაროსანი? შენ. აბა სადა? აი აქ იყო ჩავარდა. აი ხო. რაღა ვერტალიოტი და რაღა ესა. ვერტალიოტ სამალიოტ. ფაროსანა სამალიოტო. თუ რა ყრალი სუნი აქვს ხალხი. ახლა არავინ დამიწეროს რუსული სიტყვა რატო თქვიო? შოლა. თორე აჰა. ვერტალიოტ მიიღებს. სამალიოტ. არ უნდა მიიღოს გაანებედე. არ მაგას არ მიიღებს. რაც უნდა. რაც უნდა მაგას არ მიიღებს. მიბლოკავს? კი ბატონო. მიბლოკავს კი. იმიტომ რომ ემასთან რა ქვია. ხა დამაწყვიტა ამან ნერვები რა. ხლა ყო დაგვეჯახება ხო? აი მე დედა. მე შენ არა, პირდაპირ მე დამეჯახება შუბში. დამახვია თავ. ესე შენ მეც მევაკეთებ რომ დარბის. დამახვია თავ. ეს რა ჯანდაბა არის. როგორ დადი? ესე რომ დაფრინოს ესე ვაკეთებ მეც. ვაიმე დედა. აი მე და სხვა ქვეყნებშიც არის ეს ფაროსნები ვაიმე დედა რა გამკნა. დამეჯახა აქ ამაკ. აი აი აი. აბა სადა? აი, აი. მოკალი. რათი? რაღაც მოკალი სანამ აპრინდა ან აიღე. აიღე გამაგდე გარეთ. აპრინდა დროზე ქენი აიღე დედა ხელში. რა ხელში აუღო შენ კაცო, შენ რაღა ხა. ჩუსტში არა ჩამიგდურა. როგორ დავაკეთე? შენ როგორ შევი? ესე. აბა ტრიალებს და დამიყვათ. ბზრიალებს თქვენც დაინახეთ მონი კამერაშიც გავხსნი. როგორ შევი? იცი რისი ხმა აქვს? ის რო დაიქოქება რა ქვია? სათიბი ისა. ეგ არის ზუსტად. ესე ვიძახის. ეს ყურშიც ძალიან ცუდად ხვდება ეგ ისა რა ქვია. ო ბზუი. ბზუილი. და იჟიგი დგამს. მე დავ რა ვიცი ასე ტრიალი. ასე ტრიალი, ასე დატრიალებს. აგე ყოლმა თვალი. ხო. თან დიდი არის, ზომით დიდი არის ზომაში და თვალებში ხვდება, პირდაპირ თვალებთან გიტრიალებს. ასე, აი. და გიშლის ნერვებს გაწყვეტავს. სიელმეს გამოიწვევს. ჰა? სიელმეს. ხო. თვალებს ასე შვევი. ასე აკეთებ თვალებს. ესე ტრიალებს, შენც ავტომატურად თავის ტრიალი გეწყება. ავტომატურად თვალი. ეს არ ეცხი მანქანას. ხო. ისე ხარ ხოლმე, აი რა უნდა გითხრა. ხო მართლა რა გამახსენდა, გამომწერმა საშრობია მიფეთქდა, საშრობი მანქანაო. ჰა? საშრობი მანქანა მიფეთქდა. რანაირი. შემდეგ ასაშრობად მივტრიალდი რაღაცას ვაკეთებ. გავედი იქით მისაღებ ოთახშიო და რაღაცამ დაიძახა, დაიხათქუნა ბუ. აბა სანამ შევედიო, უნდა დამებანაო უკვე იმას არ შევდიო რა ქვია. გამომზადე ყველაფერი. უნდა შევსულიყავი უკვე. ავიღე ბუჰო რაღაცამ ხო დაიძახაო. ავიღე ხალათი, ვისი ხალათი შემოვიცი, ოღონდ არ ვიცი, მე მგონი ბავშვის ხალათი იყო. შემოვიცი გამოვარდი. თანაბაზანის ჩუსტები მეცვაო. ამოხვდი იმ ჩუსტებიდან, რომ ისე გამოვარდიო, მეთქი რამა? რომ გამოვედი იმაზიში, რა ქვია. იმაში სამზარეულოში თუ სადღაც მიდგასო. გამოვედი აქეთო და ბუღი იდგა. შავი ბოლი იდგა იმნაირი. რატო აფეთქდა კი, მაგრამ რა მააფეთქდა იქ ფეთქა ის სარეცის მანქანა, იმის საშრობი მანქანა. ცალკე არის საშრობი? ცალკე არის საშრობი მანქანები, სპეციალური არის. საშრობი მანქანები. რას აი იცი რა მყრალი სუნი აქვს მე მაგა. მე გარეთ უნდა გავიდეს მაგის სუნი. ხო, შიგნი კი არ ის რო იმას აშვება. საერთოდ რო შრება სუნი აქვს თავისებური. მაგალითად მე იმიტომ რომ ყავს სახლში გაშრობას არ იცის. არც არ ვარგა მაგის სუნ თქვა. კი არ ვარგა. და სხვათა შორის აი ის არის რა ქვია. ბეკო ყველაზე ძლიერი მომუშავე არის. ბეკო ის მაცივარიც მაგარია. სარეცხის მაგარია. ის რა ქვია, გამწოვიც და დაჟე ის რა ქვია. რო აგრილებს. დედა რა გააქვნა? რა ქვია ხალხო სახელი? კონდიციონერი, ხო? ხო. მაგარია, მაგრამ არც ერთი გვაქვს. არა, ბეკო მაქვს სარეცხის მანქანა. სარეცხის მანქანა გვაქვს ბეკო. უკვე გაზიც. გაზიც. ვიზიც. გამწოვიც. სხვათა შორის აი გაზი გვაქვს რამდენი წელი არის გაზი? გაზქურა ხალხო. გაზქურა. აი რამდენი წელია ბეკო არის ხალხო და აი ეს ასანთები წკაპი არ გავ ყველას უფუჭდება. ვინც ახალი ნაყიდი აქვს. ორი დღის ნაყიდი აქვს ხალხს. ხალხო ეს ისა რა ქვია გაზქურა. ორი დღის ნაყიდი აქვს ხალხს. ახალი. ხო. და იმათ უკვე მეორე დღეს უკვე ერთ დღეს რო იყიდიან და ჩართავენ მეორე დღეს უკვე ის აღარ უარგა. წკაპები. ხო. ასანთები. Samsung-ს ეგ ტექნიკა არ უარგა, მაგრამ Samsung-ს ტელეფონები ეგ ძალიან მშვენიერი. ტელეფონები ხო? ტელეფონები მაგარი აქვს. ოღონდაც ამ iPhone-ებზე რო ხალხი გიждდება. ნერვი არა მაქვს. ძალიან უცრავი ტელეფონია. ან ჩემმა iPhone-მა ხო? იმან 17-მა. ისე ჩემ არ შემეკითხა ისე დააყენა ეს iOS 26-ო თუ რაღაცა. არ შემეკითხა ისე დააყენა. ჩემ კითხე იქნება და არ მინდა რომ დააყენო და რას აყენებ შენით? რატო? რატო რა არის? კარგია რომ დააყენო. რა? ეგ ისა. კი კარგია, მაგრამ მეხსიერებას ვლაბავს. აა 400 რაღაცა არის დარჩენილი. სხვა არაფერში იყენებ მაგას იმდენად. რა გადმოწერენ მანდ იმდენი არაფერი. არა. ჰა. ვიდეოებს ხო ვიღებ ხოლმე და იმას აშვება რა ქვია, ეგეც მეხსიერებაზე ჯდება. ამ ახლანდელ ტელეფონებს ხო ის არა აქვს რა ქვია. ჩიპი. ჩიპი? ხო. არ მიდის. მხარდაჭერა არ აქვს. რამდენზე ვართ კი? თუ რამეა და ოდესმე ტელეფონი შევცვალე, Samsung-ს დაუბრუნდები ისევე მე. ჩემია. ხო, Android-ს დაუბრუნდები ისევე. სხვათა შორის Android-ი კარგია. და მე რო არ გაანაახლო ეს iPhone-ის ის არა სისტემა ახალი რო არ დააყენო. იმას საშვება რა ქვია. ჭედავს. ჭედავს, მე ჭედვას იწყებს. გარემო ღია რო კაი იყო, არა ცხებოდა და ხომ დავცხ. რამდენზე ვართ? ავედით გიორგი 44-ია თუ რაღაც. 44-ია ხო? ხალხო, რამდენს ჯაჯღანებ წავიდე? აბა ხედა, აბა ხო, კარგად. ჩემო თბილებო და ტკბილებო. აი რაღაცაც არის კიდე შემოსული იქ. სად? მე დავლაგდი. და არის. ესა? არა, ეგ კი არა, იქით. ვიავხიდე. აბა ჰე და აბა ხო. კარგად იყავით, მაგრად იყავით, ჯიგრად იყავით. რა ვიცი, ვინ სად ხართ იმ მშვიდობისათ რა. სადაც ღამეა, ღამე მშვიდობისა, სადაც დღეა, დღე მშვიდობისა, სადაც დილა არის, დილა მშვიდობისა და რა ვიცი მე. ღამე ჩვენთან არის. ჩვენ ძილის პირველი მოგვდის და თქვენ ახლა იღვიძებთ, გონი ყავთ. აჰა, კარგად. მოიცა ავდგე. აბა ჰე, წავედი. აუ, აუ. აქ ფეხი. აუ. ნელა დედა რა არის, რას იშვრები კაცო, არ შეიძლება ეგრე. რა? შენ გლახად იმას ქენი. და მე მეჭიმება. მე რა შუაში ვარ. ბაი.